ნაციონალური მოძრაობის გორის ორგანიზაციის წევრებმა 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპულებს პატივი მიაგეს. ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებმა მემორიალი გვირგვინით შეამკეს. ნაციონალური მოძრაობის წევრებმა 2008 წლის მოვლენები გაიხსენეს და რუსეთის აგრესიაზე გაამახვილეს ყურადღება. დღევანდელი დღე მოგეხსენებათ, ერთ-ერთი ტრაგიკული დღეა უახლეს საქართველოს ისტორიაში. Ჩვენ დღეს მოვედით მემორიალზე და გვირგვინით შევაკმეთ ჩვენი გმირების მემორიალი და იმედს ვიტოვებთ, რომ მათი დაღურილი სისხლი უკვალოდ და უშედეგოდ არ ჩაივლის ჩვენი ქვეყნის მთლიანობისთვის და ჩვენი ქვეყნის ერთიანობისთვის. დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა პატივს მიუაგებთ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულ ჩვენ გმირ მებრძოლებს. 2008 წლიდან 10 წელი გავიდა. 10 წელი გავიდა, რაც ხორციელდება ყოველდღიურად რუსეთის მიერ მწოცავი ოკუპაცია და სამწუხაროდ დღემდე არ დასრულებულა და მინდა მოსახლეობას მიუმართო, რომ კიდევ ერთხელ ნათელი იყოს ყველასთვის. რუსეთი არის ოკუპანტი, რუსეთი არის ჩვენი ქვეყნის მტერი და მწოცავი ოკუპაცია ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები დღის ბოლოს შინდიში დაღუპულ გმირთა მემორიალზეც იმყოფებოდნენ და გვირგვინით შეამკეს.